მოდი დაჭიკი. უნდა გადავიდე სხვა გაჩვენოთ. ჰენდიკა. ფაჭკა პოჭარა, აჭკა. მე დაერე ხილოჩა. ოდოიო, ოდოიო. ოდოიო, ოდოიო. ეგიძინება დედა. Пуджоля, пуджоля. Кирис пуджоля. Акедан моди. Ау, гадо черека я албат маннадзини. Ман каляфи. Ориата 21 წლის 14 აგვისტო. არაფერი ეთქობა აგვისტოს. ნახეთ, კაცი შვილი არ არის. აგვისტო კი არა ნოემბერიანა. სველია ქვიშა. და ზღვა არის. აღელვებულ, აბობოქრებულ, გაბრაზებულ და თან ქალახის ფერი. ლევანდელის სეზონი საბანაოდ ვაფშე ვერა. აგვისტოს 20-მდე ყოველთვის იყო ხოლმე კაი ამინდები. არ მივდივართ ბაზარზე, როცა წავედით კიდევ ცუდი ამინდები. ეგ არის ესა. რა ქვია მაგას კაცო? არა, ეგ არის პოზიტიური აზროვნება კი არა, მეორე. ანუ როცა ჩუცხედა. ანუ ჭიქა როცა ზოგჯერ არის ნახევრად სამხე, ზოგჯერ არის ნახევრად ცარიელი და შეხედავ იმას, რომ არის ცარიელი. სამაგიო ზღვაზე ვარ. ამის ნახვა ჩემი ამზრით უკვე სიამოვნება. ამ ხელა მანძილის გამოვლა, ამ ყველაფრის აღქმა, ნახვა, საკუთარ თავში შეტანა. ანუ აი სახშირო ვიჯდეთ თბილისში და ვიყოთ ისე როგორც ყოველთვის, ეგ ჯობდა? არ ვიცი. აგ რა მომაკვდანება რო ყველაობა რო არ გამოვა. ხო, ეგ რა თქმა უნდა, მაგრამ იქნებ გამომიდე სამიდი. სექტემბრამდე ასეც ამინ საჩვენებს, რა ვიცი, აღარ ვიცი. სექტემბრამდე? ხო. სანდრი ამობს ისაო, არ მოვდიოდით, არ მოვდიოდითო. და აი. და რო წამოვედითო, მაგრამ მე უთხარი, რომ ეგ არ არის პოზიტიური აზროვნება. ეგ არის, როცა ხედავ, რომ ციხა ნახევრად ცარიელია. რას რომ ხედავ? რომ ციხა ნახევრად ცარიელია. დარწმუნებული ვარ კაი ინტერნეტი რომ ყასარა ვენახმასარა. არა, სასურველია ეხა ზღვაზე რომ მოდიხარ, იბანაო. რა თქმა უნდა, ნახე, ნახე, ნახე. მოკე გვაწერა ამბავი. მაგრამ თავარია კარგად ვიყოთ. სადაც არ უნდა ვიყოთ. და როცა ახალ რაღაცას ნახულობ და შეიგრძნო, ნახე, ჩემამდე მოვიდა. ყოველთვის სასიამოვნოა, არა? შეიძლება. არა, მაინც ძალიან სასიამოვნოა ამის ყურება. ასე ღელავ და გუშინ ზღვა და ლიამ მოვიდნენო ბაბუა, мама და შვილიშვილი და შევიდნენო мама და ბაბუა და ნახე, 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 ნახე. პატარასა თეუბნება და შენ შემოდიო. ეშინია, ეშინია, ჩასი მანქანაში.
წავედით. ეშინია. არა, არა, წამოდი. წამოდი. დავიყიდა შედედებული, შესქელებული რძე, სკუშონი. აა. მადლობა თქვენ. უკვე შუო. დაჭი. ვარიდება მამის გაკონა. მოდი ხუხ. ხუხ. დას. უი. ამას სუი ძროხს და პირში იდეს, ამ სუმეში ნელა ჩაყობო, სადა დიდი უნდა უყირა. პეპე იყო ერთი, პეპე გახდა ორი. პეპე იყო ორი, პეპე გახდა სამი. იყო სამი პეპე, გახდა ოთხი პეპე. ერთი საკლარისი. იყო ერთი ევა, გახდა ხუთი. უი მე დედა. იყო ხუთი ევა, გახდა ოცი ევა. მე თოდი დედა. გახდა ორასიო ევა. მე თოდი ემო. დეკოროვკა. ორასიო დედა. ორასიო. მომოთხრიოში. დეკოროვკა. სადა? ბაროკა ხედავ? არა. უმრალოდ ბაროკა. ჩავი დავდე. ხო.
აგინდა გადასაშენო მეგონაზე არ არის, მანქანას არ მარგაჩერდება, არც ის კარიერა გახსნა. სამაშველო პუნქტი. პირდაპირ აი ჩასარბენიც აქ. ყველაფერი აქ. ეთყობა მაშველი იმით მოვიდა. აქვია მას. ხო. ხოლმე აი აქვია, სახლინა. აი ეს ისცა. ვაი, იგი ციხეს იმაზე. და საფრი არა, აბა საფრი. შეიძლება. ასევე სიყვარულს, მეგობრობას, მეგულებას. კიდე არის ბევრი ამ. მაგრამ ფული მაინც მაგარი. მე მგონი ამაზე ყველა აი აქ. არის საჰაშინი, საქანელები, შავარჯიშოები. იმენა რა მაგარი ადგილია. ახლა ძალიან ჩვენ. Это лапера. Ах, вот. То есть, если шорс мне дыхали, украду для магнитиси так. Хорошо. Амарай. სოთ კონი მაღაზია იყო YouTube-ზეო. აა და ჩვენ კი არ ვიმკოგავთ ქამამთ, მე კი არ ვიცი ვერ ვერ ყოი ეგეთ საკითხებში, მაგრამ გითხრეს რომ YouTube-ზე იყავით. ნა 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 ნა
და რატო გადაუკდა? სწრაფი კვება, რა იღილება სწრაფკვებაში? დაწონებული ვარ არაფერი გემგელი. ხაჭოპულები. ხაჭოს პური. მაქოდო ისეთი გარჭაპულები დღეს რომ უჭამე. შეიძლება იმაზე ის გუში ბათუმიდან ჩამოვიდა. შეიძლება ეს უფრო უადეს ის იყოს და ხაჭოსგან რა იყოს? არა, ხაჭოსგან არ იქნება. შეიძლება გემრიელი არის ბავშვი ნახეთ ეს. მე ამბობდა ხაჭოს ამატებენო ზოგჯერ. ხაჭო იზედი ძვირია, ეხლასაც დაამატებენ. ეგ სახში სოფლებში ამატებენ. თუ აქვს კაი ხაჭო, თორე ხაჭო რო იყირო ისეთი ძვირია, რომ აღარ გამოდის შეღავათ. თითქმის, თითქმის, ნუ, ყველა რა, მარა. ა, წავედი, თუ დღეს აქ უნდა ვიდე. აქ უნდა ვიდე. ყველაზე კარგი სათამაშო რომელიც ება იქნება გამული. ბარათი. არა. ეპე. ტელეფონი. ეპე. ტელეფონი. ფეხსაცმელი თავი. ეპე. ფეხსაცმელი. ხო.